Skończymy. Ten ma jest zabalony w domu, ale uczy wodkę w celi. Ojej, ale zdrowia, chodź. A ja sam powiem, ale jestem nie rozumiem. Ale jest. Ale jest. Ale jest. Ale და დეთრომ ჩაგეწერები თორე ჩაგამოვა ანუ არასრულებს ამიტომ დავიღალე ამდენი სიარული და ლაპარაკის უფლებას აღარ დამიტო ისა საშუალებას აღარ მაქვს ანუ არ დღეს თქვენ დამიდეთ პატრონისების მიუხედავად ბოდიშ მოიხდი არ ვაპირებ საჯარო კომენტარებს ეკეთებს ხო შეგვიგვირდით ბატონო ნიკო აი დღეს ასე ვაპირებ მაჭუტაძეს მისი დღის წესი იგი აქვს სიენენ რომ დამილეკოსა ბიბისი მიმასაც აღმოჩენ ინტერვიუს იმან რომ დამილეკოს ილია ჭავჭავაძე რომ დაგილიათ არა ხო და ილია ჭავჭავაძე რომ დამილეკოს ივერიაში გვიდა შენი ინტერვიუ მაინც ვარს ვეთქვი აი ახლა დღეს ასე ვარ ხასიათების ხალხი ვარ განსაკუთრებით გურულები და ორ შაბათს ან სამ შაბათს თუცა საპარლამენტო ცხოვრება იწყება უკვე საპარლამენტო ცხოვრება დაწყებული დიახ საპარლამენტო ცხოვრება იწყება სესიები იწყება ის იწყება ეს იწყება ყველაფერი ეს ბიურო არის საპარლამენტო ბიუროს საპარლამენტო ცხოვრება დღეს ხო ვიყავ მე ბიუროზე გავასტინე რატო ირბინეთ ბატონო ნიკა ამდენი გაგვიჩერდი ხო დაბრუნდა წავიღო უნდა მახლა წავა დედას გეფიცები დავწერთ განცხადებას და წავა პარლამენტიდან. ჩვენს გამო თქვენ უდატოვებთ და ნუ დაწერთ განცხადებას, მაგრამ ერთ კითხვაზე გამაჭერ პასუხი. დღეს არც კითხვა. თქვენი პირდაპირი ვალდებულება ჟურნალისტის შეკითხვებს გაცეთ. თქვენ ჟურნალისტიკა ხდებოდით. და სანამ მე პოლიტიკოსი ანუ სანამ ადამიანი ჟურნალისტად და პოლიტიკოსად აღიქვა. იქამდე პირველად. აი, ამდენ ლაპარაკს, ამდენ ლაპარაკს. აი, გაგვთ დრო ბატონო ნიკა. ამდენ დროზე აქ კი არ არის ლაპარაკი. ამდენ ლაპარაკს ერთ კითხვას. არა, დაგ დროზე კი არ არის ლაპარაკი. პოლიტიკურ მიზანშეწონილებაზეა ლაპარაკი. გავაკეთოთ თუ არა, მე ვარ ჩემი დღის. 10 წუთის წინ ზუსტად მხარეთ კომენტარს გავაკეთეთ. აი, 10-ში შეიცვალა ყველაფერი. განწყობის თეორია, ხასიათები ეს ყველაფერი ინდივიდუალური ადამიანის ცნობიერება, რა ცნობიერება, ხო ცნობიერი, მე რა ცნობიერი. ფსიქოლოგიაზე საუბრობ და არ მოვსულარ ბატონო ნიკა. ხო და გაჭობია დიმიტრი უზანძეზე ვილაპარაკოთ კაცო. და იმაზე რა ქვია ვიდრე ლევან ხაბეიშვილზე მართალი ხარ ცეცი დაუფიქრდები ამას გუსტავ იუნგიზე არ ჯობია ამ საკითხებს გაცილებით ჯობია ლევან ხაბეიშვილი როგორი ხასიათების კაცი გამოკვლეულია ლევან ხაბეიშვილი გამოკვლეულია თქვენი პირობების მე აღარ მჯერა ბატონო ნიკა ხალხი როგორ უნდა გენდოთ როცა 10 წუთის სხვა რაღაც გიხარით და ეხა სხვა რაღაც აი ამას წუთში ადამიანი წაიქცა კაცო ადამიანი ერთი ადამიანის აქცია იცით რა არის ქუთა ქუჩაში მტვერში პოლიტიკოს მე მგონი არ შეეფერე ქუჩაში მტვერში წაიქცა და ბავშვი ეს გალაქტიონის ლექსს ხო ახსოვთ? დამხილა ტრაგედიითაა პოეტიკა, დამხილა პოეტური ამბავია რომ ადამიანი ერთი კონკრეტული ადამიანი წაიქცა. თქვენ ეს ჩვეულებრივ მოვლენად მიგაჩნიათ? ამაზე ლექსებია დაწერილი თან ისეთი მაგარი ლექსები როგორიც არის ქუჩაში მტვერში წაიქცა ბავშვი. ეს ხო არ წერთ? ბავშვი არა, მე არ წერ ლექსებს. ლექსი თვითონ წერს როგორც. როგორც როგორც ცნობილ ლექსია.